და დღეს ჩვენ ვაჩენთ ჩვენ რა მე მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უკვე ჩემს თვარხს და დღეს ჩვენ ვართ გაგუაში. მოკლედ ეხა ვიყავი ექიმთან ვიზიტზე, გამსინჯა და როგორც ჩანს უკვე მზადვარი სამშობიაროდ, ამიტომ ჩავალ ეხლა მიმღებში და მომამზადებენ სამშობიაროდ. უფ, არჯერა. თანავე წყვე ხა ნერვიულობა ცოტა არ იყოს. და გიორგი ხო დილიდანვე ნერვიულობს. არ ვიცოდით დილით რა თქვა კონკრეტ პასუხს, მაგრამ თავიდანვე ნერვიულობდა. ეხლა გამიკეთეს კოვიდის ტესტი და პასუხის მერე შევალნ ისევ მიმღებში. შევავსებ ჩემს ფორმას და ამიყვანენ მაღალა სალონში. გიორგი კვდება ნერვიულობის. კარგი, გიორგი არის ნერვიულობ, მე უნდა ნერვიულობდე, მე კი არა. ეს არის ყველაზე დიდი დღე, რადგან დღეს შეიძლება ჩვენთვის ოჯახში მესამე ბაია რიგით. ოღონდ თქვენთვის მეორე, მაგრამ ჩვენ ოჯახში რიგით მესამე ბაია. მოკლედ მდგომარეობა ეგეთია, რომ დაწუნეს რაღაც გადასწყვეტება, წესით უფრო მალე იქნება ვიდრე მაშტოლი. ხო, ანუ შედარებით უფრო მარტივად ხდება შობიარობა ვიდრე წინაზე. აა რაღაც 13 ტერმინები არა რაღაცა თითზე გახსნილი. ფათ მაგდენი თავის გიორგი, თუმცა. არა. პროცესია მიმდინარეობს და მალე დაიბადება, როგორც ვიცი. სიდედრის საპატივსაცემოდ ნიცა ერთვება და ნინოთ მოინათლება. მაყოფილი. ეს პირველად მოვისმინე ახლა. მოკლედ რო თქვა, რას უსურვებდი მომავალ ნიცას? ბედნიერებას და სიხარულს და ბედნიერებას. სამყაროში მოესწრო. ეხლა ნიცა რო გიყურებდეს 10 წლის შემდეგ, ან 15 წლის შემდეგ რას ეტყოდი? ხილს გავშლიდი და გულში ჩავიხურდე. სიხარული. ნიცა რო უყურებდეს ამას 15 წლის შემდეგ, რას ეტყოდი? ნიცა ნერვიულობ мама და რას ეტყოდი ნიცას 15 წლის შემდეგ ამას რო უყურებდეს? ბუჩქი ვიტავით და ჯუნგუტუნი ბარაფერს არ ვეთქვი, ვაცხა ხითხითებ და ვახითხითებ 15 წლისაც რო იყოს მაინც. ასული შემოგენლობით ველოდებით, მაგრამ მოდიან უკვე გზაში არიან. ქრისტესია არის გზაში კიდე. რეზი. გიორგი გზაშია, ოღონდ ბათუმის. გიორგი მოდიშეო დღეს პაპატია ხო და? ბათუმში მიდის. არა, უშავს. იქიდანაც მოულოსავს და გამხნევს თამარს. თამარ, აბა შეიც. ალბათ ხედავთ სახეზე როგორი წითელი ვარ, იმიტომ რომ თან ნერვულობდა, თან ცხელა. დავამზადეთ ბავშვისთვის წასაცვლელები. და ჩემთან რა თქმა უნდა ისო ბარბარე არის. ბარბარე უკვე ძალიან გამოცდილი, ყავით ხელში შემოვიდა რა აიო. უნდა უყურო სანახაობას. რა სეტყვი მაყურებელს? მე მაყურებელს ველაპარაკები აქედან. სა შენ პარალოს ველაპარაკები კიდე? ის მეიკაპიც მოგწოვეს. კიდე კაი წამწამები, წამწამებს აკეთებ არ დაგავიწე კიდე კაი დღეს. ყავა არ დაუტოვეთ ხალხს, ყველა წამოვიდეთ რას. ზოგადად ესეთი უცნაური რა ჭირს, არ ვიცი თქვენ თუ გჭირთ ვინმეს. ზეს რო შევხედავ, ცემინება მინდება და რამდენჯერ რო შემიხედავს, დავიცემინებია. შოშ ჩემს ეკიპს ვეუბნებოდი შარშარო მიშობიარე, რომ მეთქი მე აქ მოსროლი აღარ ვარ თქო და მეუბნება რომ მაგასაც უნდა ხართ რამდენიმე თვეში გელოდებიო და ზუსტად რამდენიმე თვეში მივაკითხე. ესეთი რა მითხრა რო ამიხდა. ბარბარე ჩემი ეკიმი. შემიძლია აქცეთ დაქცეთ. თამარი არის ნერვიულობდე და მშვიდად კარგი სწორი სუნთქვით აბა შენ. ორა ფისოთ კიდე და შემოგეს. ანუ ეს შეხედეთ სამგზის ბიძა. ხოს უკვე გაშინდა. გაშინდა კი? კი, კარგია. 3 კილო და 3 კილო რა, ორი ბავშვი იბადება რა თქო. 3 კილო და 3 კილო იბადება, ჯერთი შენ დაიბადე, ერთადერთი 2900. დე მე რამდენი ვიყავი? 2900. ნანა იყო 3 და 100. ქრისტიანი იყო 3 და 700. და თამარი იყო ლეზერმინი. თამარი იყო 4. როგორია ბიძობა? 3 წელი არა. უი, კი რა, რამდენი წელია? 3 წელს ნელ-ნელა მივდივარ და ყოველ წელს ბიძო ხდები. ბიძდაო, ემატება ახლა კიდე თელოსი, გახდება 4 წელს ბიძებული ხდებით. აი სიმრავლე არის ხალხო რაც გადაგვერჩა. დიდი ოჯახი. 3-2 წუთია, ბარბარე იხდება გარეთან და გიორგის ეძახის. დადის ვაკეთ იგით. ხელ დაგვქნიე. ერთი მარტი გადმომიგდი. ტკბილები უკვე ცოტა არ იყოს და მეწყო და ტკბილებთან ერთად ეს ბავშვი ნეკნებშიც მირტყამს და აღარებს უთქავ. ნახოთ რა ნახაში მოისურვებს ქალბატონი გამოსვლას. რევას. იტიკო. ელოდები შენს ბაიას.
ახლა მეცემ არ მაემროც კლებს ხურისო. ისე ბედია და ოცხლები დაგურეთ ჩვენ დაგიღერა რა როგორი ხასეზე შევრე მაგას ნახავდი ერთი. არ მინდა ჯერჯერო მე ყოს მომწულა გარდა ეს ერთი ბუშტი წავა მაშიკოსთან და ეს ერთი ბუშტი წავა ნიკოლასთან. ხომ არი მედია მოეწერება ნიკოლას მოდი ნახავ. ბოდიში. აი დემენი არის ეხა ამ თავს ნიკოლას მაგრამ. არის. არის. ეს პოლები მაგ და განახებ. ესე იგი before და afters. მის გადანერგვამდე და თვის გადანერგვის შემდეგ. ესეთი იყო თავიდან და შემდეგი კი გახდა. კირი ამუძა. ეს საოცრება. ეს საოცრება. სამი სიტყვით აღწერე მამობა. პასუხისგებლობა, ძალიან ძალიან დიდი სიყვარული და ბედნიერება. ნინო არ ტოვებს თამარის. არც ერთხელ არ ტოვებს. აღწერე მამობა სამი სიტყვით. უძილო ხამე. დიდი ხარელი სამე და მნიშვნელოვანი ტალი პამპერსი საერთოდ როზე თუ არ გამოუცვალე მან და ბომბი აღარ სიხარული დაიწყო მერე უძილო ხამე და ბოლოს პამპერსი თან ეს ის მომენტია როცა ვეღარ სამზეღარ გაიქცევი იმაშას პირველი სიტყვები რა იყო ნანა. ყველაზე ხშირად ნანას იძახის. მამა, ნანა, ეს ნანა მე ვარ მეგობრებო. მოიმატა ხალხო ტკბილებმა. ხო საერთოდ გაუტკივებას გავიკეთე ვიდეო წაკივა. ძალიან ტკივა გაუტკივება გავიკეთე. მაგრამ მაინც დარჩენი მაქო. მე ერთს თვითონ მოვიდა ქვეყანაზე. გილოცავ. დაიბადა ახალი ბავში ნიცა მეგობრებო. გილოცავ გიო. მადლობა. გილოცავ. შემოგი. ბარე გამოვიდა მეგობრებო. ნახოთ რა მაგას გეტყვის. ყველასი ბავში დაიბადე. ესი. ხელა ძმები, ახლა ხეთ ვიდეოში. მე თიმე ჩვენება. ეს რა არის სამომი ყარი თქვა? აი ზამბები. აი ამაზე ვერ ვიფაქტო. ნახავ რა. დაიბადა მეგობრებო ჩვენი ნიცა მაღრაძე. ძალიან საყვარელია და გავცხოდა შორის რაღაცით მაშოსაც. კარეთ ხმები ისის ჩემო სიყვარული გილოცავ ბედნიერი დედა იყავი შენო ორგზის დედიკო ბედნიერი ჯამთელი გაყალებული ბედნიერი ჩვენი ნიცა სამხრეთ ხოლმე ილოშდებს ამეგორება გათლა ჩვენი მეორე დღეც გაგვას კლინიკაში ბედა ბარბარე და ნიცა ისევ აქ ერთად ვართ ახლა ველოდებით გიორგის რომ შეინას ის ბარბარესთან საჭმელი და რაღაცა ნიტები და მოგვიტანოს ცოტა ხანში დაიწყებენ ნიცას გასინჯვებს პედიატრები. ნელ-ნელ-ნელ-ნელ ხოლმე უკვე გამოგწერენ იმედია. იმედია არა გამოგწერენ. მეგობრებო, გათენა ჩვენი მესამე დღე. მესამე დღე და გამოწერის დღე. და მივდივართ სახლში ერთი სულ მაგმაშიკოს როდის ნახა და თან ძალიან ინტერესებს მაშიკოს რეაქციაც ნიცას დანახვაზე. Let's go. გოგო. ჩემი გოგო.